პროგრამირების მიმართულებით დაიწყე სწავლა 2017 წელს. მე პროფესიით ვარ ფინანსური ანალიტიკოსი და თავიდან მოვედი ბაზების სწავლა მინდოდა. შემდეგ ისე აღმოჩნდა, რომ პროგრამირების სწავლა დაიწყე და აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდ და საერთოდ სხვა სამყაროში მოხვდი და მე ამ მიმართულებით განვითარდი, გავიზარდე და ამ ეტაპზე შევიცვალე პროფესია, პროგრამისტი ვარ და რა თქმა უნდა გამიმართულებინა. IT აკადემიას ტიპისგან ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე, მხარდაჭერა მივიღე საწყის ეტაპზე, იმიტომ რომ თავდაპირველად აქვე დავსაქმდი როგორც ლექტორი დაახლოებით 1 წელი არ იყო გასული, როდესაც უკვე ჯგუფები მომწეს და სტაჟირება დავიწყე თავიდან და შემდეგ უკვე პროფესიონალურად ჩავერთე სწავლების პროცესში. სტეპში მომწონს მეგობრული და შინაურული გარემო და ის ფაქტი, რომ ხელმძღვანელობა ცდილობს მაქსიმალურად განავითაროს თავის თანამშრომელი. დაახლოებით 1 წელი იყო გასული, როდესაც აქვე დავსაქმდი, შემდეგ რამდენიმე სამსახური გამოუცვალე, ახლა კი კომპანია Alto Software-ში ვარ დასაქმებული, რომელიც საქართველოს ბაზარზე ერთ-ერთი უმსხვილესი software-ის წარმოებელი. დღესდღეობით საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სასწავლებელია, რომელსაც სრული კურსი აქვს ნებისმიერი მიმართულებით, რასაც სასწავლებს.